ჯურჯელს რა დომრიცხავ? მე გონა მიმტანი იყავი. რატომ? ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს რატომას. არ ვიცი რატომ არ არის მამა ჩემი მდიდარი. რატომ მელოდები მაშინ როცა ასეთი სიმპათია გავარ? შენ რატომ არ მელოდები? ყველა მისი ამონა ახალგაზრდობით მე კიდე შაოლინის სალამი წევდა და საბოლოო ჭურჭლის მრეცხავი გამოვედე. ამ ცხოვრების დედაშევეცი. დამშვიდი მეორე ძმაო. ცხოვრებით ისე ამონე რა? როგორ ვისი ამონა? შპი დარასტო. გაჯვია ქედან. დედაშევეცი.